ლეიბორისტული პარტია დღეიდანვე აცხადებს, რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ დაიწყებს ახალ პოლიტიკას მთლიანად და კერძოდ რუსეთთან. შეწყდება ისტერიული პროამერიკანიზმი. უარი ითქმევა ნატოსა და სხვა სამხედრო პოლიტიკურ ბლოკებში გაწევრიანებაზე. საქართველოსზე თავს დატეხილი ყველა უბედურება, ტერიტორიების დაკარგვა, გეოპოლიტიკური როზგები იმპერიებისაგან, ეკონომიკური სიდუხჭირე, სიღატაკე, დიქტატორული რეჟიმის არსებობა, გამოწვეულია ნატოში ინტეგრაციის უპერსპექტივო დანაშაულებრივი სტრატეგიით. ახლა ხელს ვაწერთ პარტიის პოლიტკომიტეტის გადაწყვეტილებას, რომ პარტიის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ საქართველო არ გაწევრიანდება ნატოში და არც ერთ სამხედრო პოლიტიკურ ბლოკში. მოუწოდებთ პოლიტიკურ პარტიებს ხელი მოაწეროთ ნატოში შეუსრულებლობის ერთობლივ დეკლარაციას. პირდებით სრულად საქართველოს. ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლისთანავე ავღანეთიდან დაუყოვნებლივ იქნება გამოყვანილი ჩვენი ჯარისკაცები, ხოლო საქართველო არც ერთ შემთხვევაში არ შევა ნატოში. იმ ნატოში, რომელმაც ჩვენ დაგვაქცია და ბოლო მოგვიღო. რა ბჭვის, რა კოლონიური ფსიქოლოგია ასეთი, რომ არ შეგვიძლია საბჭოთა კავშირის გარეშე, კომუნისტური იდეების გარეშე, ევროატლანტიკური იდეების გარეშე, ნატო-ნატოს ყვირილის გარეშე და საბოლოო ჯამში მოგვივიდა ისე სხვისი შვილების мама, ხო ფილმი? ბავშვები რომ მისდევენ მატარებელს ნატო დედა და ნატო დედა დაგვიბრუნდიო. არ ბრუნდება, წავიდა. ლიდერი შალვა ნათელაშვილი ამერიკის შეერთებულ შტატებში კონგრესმენ ჯო უილსონს შეხვდა, რომელიც მეგობარი აქტის ავტორია. ნათელაშვილი ამბობს, რომ ახლა შეერთებული შტატები ოლიგარქ ივანიშვილისა და მისი გარემოცვის სანქციებისთვის ემზადება. მისივე თქმით, ჯო უილსონთან შეხვედრაზე მან კონგრესმენს ქართველი ხალხის მხარდაჭერის გამო მადლობა გადაუხადა. ამ წუთში დამთავრდა შეხვედრა ჰელსინკის კომისიის თავმჯდომარესთან, ლეგენდარულ ამერიკელ კონგრესმენ ჯონ უილსონთან, რომელთანაც ბრავოლი წელიო მუშაობთ ოლიგარქის დასანქცირებას. ის მთავარი მომხსენებელია აღნიშნულ კანონპროექტზე. მას უსაზღვროდ უყვარს საქართველო და ქართველი ხალხი. მე მას დღეს გადავეცი თქვენგან უდიდესი მადლობა და უწოდე საქართველოს ეროვნული გმირი. ეს მართლაც ასია. მეგობრები, დაგვიდგნენ გვერდში მაშინ, როდესაც ყველაზე მეტად წდებოდა ისტორიული საკითხი.